ნაციონალურ საკალათბურთო ლიგაში მორიგი მატჩები გაიმართა. ძალიან დაძაბული გამოდგა ოკლაჰომა სიტისა და ვაშინგტონ ვიზარდსის მატჩში. შეხვედრა ოკლაჰომას ენერჯი არენაზე გაიმართა, სადაც გამარჯვება ოვერტაიმში მასპინძლებმა 126-115 მოიპოვეს. მატჩის ძირითადი დრო ფრედ 105-105 დასრულდა. თუმცა დამატებულ 5 წუთში მასპინძლებმა თავიანთი მეტოქე საგრძნობი უპირატესობით ჩამოიტოვეს და სეზონში თავიანთი მე-12 გამარჯვებაც იზეიმეს. კარგი შეხვედრა ჩაატარა მასპინძელთა ლიდერმა რასელ უესტბრუკმა, რომელმაც მატჩში 35 ქულად 11 შედეგიანი გადაცემა და 14 მოხსნა მოაგროვა. აღნიშნული სამმაგი დუბლი უესტბრუკის კარიერაში რიგით 46-ია. საინტერესო გამოდგა ჩიკაგო ბულსისა და ლოს-ანჯელეს ლეიკერსის მატჩი. შეხვედრა გარდამავალი უპირატესობით წარიმართა, საბოლოოდ გამარჯვება კი 96-90 ლეიკერსის კალათბურთელებს დარჩათ. მატჩში ყველაზე შედეგიანი ჩიკაგოს ფორვარდი ჯიმი ბატლერი გახდა, რომელმაც 22 ქულა, 2 შედეგიანი გადაცემა და 4 მოხსნა მოაგროვა. საოცარი მატჩი ჩაატარა ლოს-ანჯელეს ლეიკერსის მძიმე ფორვარდმა ჯულიუს რენდლმა, რომელმაც არასრულ 31 წუთში 13 ქულა, 2 შედეგიანი გადაცემა და 20 მოხსნა მოაგროვა. აღსანიშნავია, რომ ლეიკერსის ფორვარდმა 20 მოხსნიდან 9-ჯერ მეტოქის ფარზე იმართლა.